სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29. სარგებლობ თუ არა საქალაქო ტრანსპორტით? სამხრეთის კარიბჭემ ადგილობრივები გამოკითხა. არა, ჩვენ ტრანსპორტით მოვიდა. საქალაქო ტრანსპორტით არ სარგებლობ, რადგან ძალიან არ არის ადგილი ეს საქალაქო ტრანსპორტში, არის მოწესრიგებული მისი მოძრაობა და თვლი რომ ეს უნდა დარეგულირდეს აუცილებლად. არ სარგებლობ. სარგებლობ როცა მჭირდება, მაქარა ცხოვრობ, მაგრამ კი, ყოველთვის და კომფორტულია როგორ. კი, ძალიან ტრივალი. აჰა. შირათ კი სავანტყოფოშიც დადის ზემოთ და მოძრაობს ტრანსპორტი, ავტობუსი არის ყოველთვის. არ არის მოწესრიგებული და თანამავსობაში რა ვიცი, თესუფ თავერთა ისეც არაფერი არ არის ნორმალურად. არა, ისე თუ სავანტყოფოში ავდივარ მაგ დროს კი. Ну, вообще საერთოდ უნდა იყოს, იმიტომ რომ ბაზრიდან რომ ამოდიან ხალხი, ფეხით ამოდიან, არა დაწერტული. საკმარისია ორი საქალაქო ქალაქისთვის. კი, აბა ამდენი ხალხი არ არის. სარგებლობთ თავის დროზე მოდის, როცა განსაზღვრული საათები რაც აქვს და პირობებიც კარგი პირობებია. ეგ არის ცოტა დილით, რო ცოტა ადრე რო იყოს ნახევარ საათით ადრე უფრო უკეთეს, თორე სხვა ყველანაირად გადგია.